შედეგი ყველა მიცით ამ სიმინერის შედეგი რა იყო რაც იმას ნიშნავს რომ ვიყოთ განსხვავების ეფესა და ლათინებს შორის მიუხედავად ეს მიუხედავად განსხვავების ეფესა და კონსტანტინოპოლს შორის ეს იყო დიდი კრახი ეს იყო დიდი ტრაგედია ქვეყნისათვის და თუ რამდენად ძიმე იყო ეს ჩვენ ყველა ერთად ანუ ქრისტიანული სოლიდარობის პოლიტიკა როდესაც არ მოქმედებს ჩვენ ისტორია გვეუბნება რომ ვარდები ძალიან ძიმე მდგომარეობაში და დღესაც ეს პოლიტიკა არის გასახორცელებელი დღესაც ეს პოლიტიკა არის შესანარჩუნებელი არ უნდა შევეგუოთ ჩვენი რაღაც განსხვავებებს რომელიც მოდის კიდევ ერთხელ ამბობ ევროპა არ არის იდეალური მაგრამ რაც არის ის არის საუკეთესო იმ სახელმწიფო ტერიტორიის რაც ჩვენ იყვნილი არის საქართველო არანდროს არ ყოფილა რუსეთის ტერიტორიაც იქნება მაგრამ პირიქით კი არაერთის მომთანა დღესაც გრძელდება საქართველოს ეხეთა არჩევანის რუსეთის პარლამენტში გადაგმული ამ ნამიჯის რუსეთის მხრიდან რევიზია ისე როგორც თავიდან მე-19 საუკუნეში მაგ უარი თქო ეს კეთილმეზობლურ ურთიერთობაზე დღესაც ეს პოლიტიკა გრძელდება და არაფერი არ შეცვლილა მაგრამ ჩვენ ერთი რამ უნდა ვთქვათ რომ ესეც თავის გადარჩენის სურვილით იყო არა მხოლოდ თავის გადარჩენის უფასოების სურვილით იყო რა განახები არა მიზანი იყო დაბრუნება ისევე ცივილიზებულ სამყაროში ისევე ევროპულ სამყაროში და საგანმანათლებლო კულტურულ სივრცეში რომელიც არსებობდა და მართლაც უკვე დასავლეთში მიღებული განათლების შერაგებული მე-19 საუკუნის დასასრული თაობა შეძლო თავისი წინაპრების სურვილის ასრულება და დამოუკიდებლობის მოპოვება. ევროპა მათთვის იყო მისაბაძი ქრისტიანული მორალის, კაცობის, სოციალური სოლიდარობის განახორციელების კეთების სამყარო. ამ სიტყვებს ევროპის მისამართებს ხშირად იმეორებენ ნოე ჟორდანია და მისი მეგობრები. მათ, მაგრამ მათ ზედმეტად ჯეროდათ რუსული დემოკრატიისა და სოციალისტური მიმდინარეობის სამწუხაროდ ქრისტიანულ მორალზე და სოლიდარობაზე უარის თქმა და ნაცვლად ამისა ფსევდოდემოკრატიული სოციალისტური თანასწორობის იდეების შემოჭრა, რომლითაც მოწყდა უამრავი ნათელი გონების ნიჭიერი ადამიანი გამოიწვია ევროპაში უდიდესი სამხედრო პოლიტიკური კატასტროფები. ადამიანების სიცოცხლემ საერთოდ დაკარგა ფასი, არათუ დაცული ყოფილიყო დემოკრატიის და თანასწორობის იდეები. ამით მე იმის თქვა მინდა, როდესაც ევროპაც ამბობს ქრისტიანულ სოლიდარობას უარს იგებს ძალიან ძიმე შედეგებს. მათ შორის საქართველო არაერთხელ აღმოჩნდა ამ ვახანალიაში, ამ უბედურებაში და ჩვენ 150,000-ზე მეტი ადამიანი დაკარგეთ 21 და 51 წლამდე და შემდეგ უკვე ომის პერიოდში ჩვენ გვახსოვს პურა ძიმე ზიანი მიიღო საქართველო. მიუხედავად მონარქთა მძიმე შეცდომებისა, რაც იყო ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი კატასტროფებისა, მაინც მინდა მივაქციო ყურადღება, რომ რამდენად ღირსეულად იქცეოდნენ ისინი ამ ზეპირდობის ჯარს. საერთოდ ქართველი მონარქები ამ გამოირჩეოდნენ. მოგესალება დავით აღმაშენებელი თავისი ხელით უვიდა ავადმყოფებს საავადმყოფოებში. ასევე აი რუსეთის იმპერატორის ოჯახი მთლიანად სულ მუშაობდა წითელ ჯვარში და ას ძიმე დაჭრილი მეომრებს ისინი ეხმარებოდნენ რაც შეეძლო და როგორც შეეძლო. შემიძლია ვთქვა, რომ ინგლისის დედოფალი შრომობდა როგორც ჩვეულებრივი მსხოლი. შემიძლია გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, რომ იგივე ცხენით ამხედრებს ცხენზე ამხედრებული დანიის მეფე, როდესაც ოკუპირებული იყო დანია, მთელი ესე ვთქვა ამუნიციით გამოდიოდა, რომ ეთქვა გერმანელებისთვის, რომ ის არ ეგუებოდა და არ შეეგუება გერმანიის მიერ დანიის ოკუპაციას. და ასე შემდეგ უამრავი მაგალითი შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამეფო ხელისუფლება მონარქები აზრებდნენ წინააღმდეგობის მაგალითს თავის თითეულ მოქალაქეს და თითეულ ადამიანს, რათა მათ წინააღმდეგობა გაეწიათ. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს მხოლოდ იმიტომ მოვიტანე ეს მაგალითები, რომ რა ზიანი მოაქვს მსოფლიოსათვის და საერთოდ საზოგადოებრივ ქრისტიანული სოლიდარობის პრინციპებზე უარის თქმას, მხოლოდ და მხოლოდ ამ მომენტები და გამომდინარე. მაგრამ ეხლა ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, თუ ამ ზარისმებით რა შესაძლებლობა გვეძლება, რამდენი პარტნიორის მოძებნა შეგვიძლია, რამდენი ადამიანის მოკლება შეგვიძლია ჩვენი პრობლემების ირგვლივ. საქართველოს პრობლემების იყვი და საქართველოს არა მარტო პრობლემები მეგობრებო, მე მინდა ვთქვა, რომ ეს პრობლემები რაც საქართველოს აქვს, ჩვენი ბრალია, ჩვენი დანაშაული, საქართველო არის სოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა და ჩვენ ვალდებულები ვართ ჩვენი სიმდიდრე გამოვიქონოთ ქვეყნის სასარგებლოდ, ხალხის სასარგებლოდ
და ვიგვარო სწორედ ამაშია ჩემი აზრით ამაში მდებარეობს ის მდგომარეობს ის მომენტი რასაც მე ვთვლი კონსტიტუციური მონარქიის შინაარსად აი ზუსტად ის რაც არის ნათქვამ პატრიარქის მიერ ძალიან ლაგუნური ძალიან ტიპიანური სიტყვა მეფე მეფობს მაგრამ არ მართავს რაც პოლიტიკურ ენაზე ნიშნავს მეფე არის მფლობელი სახელმწიფოს მიწის ჰაერის წყლის საზღვრებისა და საზღვაო აკვატორიის, მაგრამ ის არ განკარგავს და არ მართავს. ეს ფორმულა ეფექტურად იმუშავებს იმ ჯერზე, როდესაც მორიგი თავზეკელებული ჩინოვნიკი საქართველოს სტრატეგიული ობიექტების ეროვნული სიმდიდრით თუ მიწის არაჯეროვნად უპატივცემულოდ მოპყრობას გათავხებულად მოპყრობას გადაწყვეტავს. აი დავუშვათ ეროვნული ქონების ერთლაში ხელშეჩარდების მიხედვით ან როგორ საბადოებისა და სხვა. უნდა აუცილებლად თითქოს, რომ ერთადერთი ის უფლებასაც იყენებს დემანდელის ხელის უფლება რუსეთთან აგრესიასთან მიმართებაში, ეს არის დუმილის უფლება. ასეთი მოქცევის უფლება, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჰქონდეს კონსტიტუციურ მონარქს. რა თქმა უნდა, ეს უმძიმესი პოზიცია იქნება რუსეთთან ტერიტორიული მთლიანობის საკითხზე დავა, რადგან მეფე იქნება ტერიტორიული მთლიანობის გარანტიც ამავე დროს, როგორც სტაბილურობის ისე კონსტიტუციური გარანტი და ვალდებულება მას შექმნება. რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის პირობებში ამ ფუნქციის შესრულება უმძიმესთვითაც ის წარმოადგენს და იარსებები გაუნათლებელი პროვოკაციული ძალები, რომლებიც უნდა შეეცდებიან არსებულ პირობებში ბრალდება უმაღლეს ხელისუფლებაზე, ამჟამად კონსტიტუციურ მონარქიაზე გადაიტანონ, როდესაც შეხედათ ის არაფერი არ გაკეთებულა მიმართებაში, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ცალკე ასე ვთქვა პოლიციის მოწყობას, მე მიწები და საზოგადოება საუცნად, თუ რა უპირატესობა პრივილეგიები აქვს საქართველოში კონსტიტუციურ მონარქიას, რა პრივილეგიები აქვს ეს ჩვენ გარკულად, რა ურთიერთობები აქვს ბაგრატიონებსა და რომანოებს შორის, რომ რუსეთს ის სამი იმოსტაზი, რომელიც დღეს არსებობს, ესე იგი დე ფაქტო ხელისუფლება საპატრიარქო და იმპერიის საიმპერიო კარი არ მონარქია, აქედან ესე იგი ორი არის დანგრეული, ეს არის საიმპერიო ხელისუფლება და საეკლესიო ხელისუფლება, რომელიც ფაქტობრივად დღევანდელ ხელისუფლებას, რომელიც 1917 წელს გადატრიალებით არის მოსული, ისეთ ფაქტობრივად უკანონო ხელისუფლებაა რუსეთში, ამიტომ ჩვენ გვაქვს გარკვეული ესე იგი ლოგიკური პოლიტიკური მიზეზები იმისთვის, რომ რუსეთს ვედაოთ გარკვეულ საკითხებში და ამაზე ცალკე გვექნება აუცილებლად კონფერენცია და ეს მნიშვნელოვანი იქნება. გარდა ტერიტორიული მთლიანობის გარანტისა, პრეზიდენტი რა თქმა უნდა იქნება სტაბილურობის გარანტი, ადამიანების აპარტიების კონსტიტუციური მონარქი იქნება სტაბილურობის გარანტი, ადამიანების უფლებების დაცვის გარანტი, შეერებებული ძალების ოფიცერთა და ჯარისკაცთა დამცველი და მათი უფლებების გარანტი. ჩვენ შეგვეკითხებიან, მაგალითად აფხაზები და გვეკითხებოდნენ, თუ რა შეიძლება მივცეთ აფხაზებს, როდესაც მათ ესე ვთქვათ, ისედაც აქვთ დამოუკიდებლობა. ამაზე პასუხი ჩვენ ძალიან მარტივია, მათი დამოუკიდებლობა არის ჭყალებში, რა თქმა უნდა, და მეცაცრები გულისხმენ. ჩვენი პასუხი მარტივია, მათი სტატუსი იქნება სამთავრო. რაც შეეხება სკიმას, დავით სოსლანის შთამომავლებთან, მათ ვერ ექნებათ ისტორიული პრეტენზიები და ეს უკვე ცალკე მოლაპარაკების თემაა. მაგრამ აქ არის ერთი საკითხი, ჩვენ ვიცით, რომ სინამდვილეში არც აფხაზები, არც სკიმალის ხელისუფლება არ არის დამოუკიდებელი და მაგრამ ჩვენ ესე თქვი ახლობად იდეალური ვარიანტი აღვიგეთ, თუ კი ისინი ამ მოლაპარაკებებს წამოვიდეთ, ჩვენ ყოველთვის აღვიგეთ და იმედია, რომ იმ ძაღლებს ისინი დააბავენ, ვინც ეს ძაღლები აუშვა და ჩვენ პირველ რიგში მათთან უნდა გქონდეს ეს ურთიერთობები. კონსტიტუციური მონარქის იდეა ძირშივე კლავს კრემლის პროვოკაციულ ბოროტ ჩანაფიქს იდეურ საფუძვლებს იბერიულ კავკასიური ხალხების ერთმოთხოვნი ადამიანების ერთმანეთზე გადავტენებს. კონსტიტუციური მონარქი ამარტივებს სახელმწიფო მართვას, აიაფებს და თავს აგვაცილებს არაერთ სახელისუფლებო კატაკლიზმებს. ეგრეთ წოდებული არჩევნების დროს მომხდარ დანაშაულს. დანაშაულს კი მოგეხსენებათ უამრავი ფორმა აქვს. რადგან საქმე გვაქვს ხელისუფლების უზურპაციის არაერთ მცდელობასთან საქართველოში, რაც ნიშნავს ფაქტობრივად სახელმწიფოს ძარცვა განადგურებას ადამიანების ჩაგვრას. კონსტიტუციური მონარქის საჯარო სააჯო კარი, ანუ მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური საჯარო კარი, ანუ სასამართლო სისტემა, ანუ მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური სოციალური
უკანონოდების ადამიანთა მიმართ კორუფციული გარიგებით ქმედების შესაჩერებლად საზოგადოების გარდაჭერისათვის უნდა იარსებოს სამეთვალყურეო სამართლებაც 5-7 მოსამართლეს ოდენობით, რაღაც საშუალო კონსტიტუციური სასამართლოსა და უზენაეს სასამართლოში უფრო კონსტიტუციური სასამართლო იქნება, ესე საზოგადოების მოლაპარაკების საკითხი და საგანი უნდა იყოს. მეფე არ ერევა სახელმწიფოს საშინაო პოლიტიკაში, არ გამოთქვამს თავის შეხედულებებს და ამიტომ ხარს არ უჭერს არცერთ პოლიტიკურ ძალას. მეფეს და მის ოჯახს არ აქვს უფლება იყოს პოლიტიკაში, ჰქონდეს ეკონომიკური ინტერესები, აწარმოებდეს ბიზნესს. ის ვერ ჩაერევა ბიზნეს ურთიერთობებში, მისი სასამართლოს ჩართულით. ტახტზე ასვლის წინ ხალხსა და მონარქს შორის ფორმდება ხელშეკრულება, რომელშიც განსაზღვრული იქნება მონარქის უფლება მოვალეობები. აი ეს წესი, რომელიც თუ ჩვენ გინდა სოლიდარობის საზოგადოებაში იქნა სამყარო, თუ ჩვენ გინდა რაღაც საყრდენი და ფუნდამენტი შეიქმნას, ალბათ აი ეს მომენტები უნდა იქნეს გათვალისწინებული. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მონარქი იყოს ჩართული რაიმე კომერციულ საქმიანობაში. ეს ძალიან ცუდად აისახა და უკიდევ უფრო ცუდად აისახება მომავალში ასეთი მოვლენები. საყოველთაო კეთილდღეობის საზოგადოების შექმნის იდეა არ არის ახალი. ევროპამ ამ თვით გაიარა უფრო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ამ ეკონომიკური პროექტის აუცილებელი შემადგენელია მეორე შანსის სტარტაპების პროგრამები, რომელიც ჩვენში არ მუშაობს, რადგან იქ ბანკის მხარდამჭერ პროექტებაცა ცნობილი. ცნობილი ეს საკითხი რამდენად უნდა იყოს მონარქის და ამგვარი ცენტრალიზებული ფონდის შექმნაში რამდენად უნდა მიიღოს მონარქმა მონაწილეობა, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა სარისკო, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი. რამე თუ არ მოხდეს ამ ფონდების მიზანმიმართულად გარკვეული, მხოლოდ გარკვეული წრეებისთვის მომსახურება, ის როგორც დამოუკიდებელი ნეიტრალური პიროვნება უნდა იყოს თვალე ჩართული ამ ფონდების საქმიანობაში, თუნდა მინდა ვთქვანო, მსოფლიოს მრავალი მონარქი არის სხვადასხვა ფონდების ხელმძღვანელი და მასთან ეჭვი, მათთან ეჭვი არ მისულა. ჯანდაცვის ძალიან ბევრი პროექტებია, ღარიბ ბატონთა დახმარების ბევრი პროექტები, სოციალური მშენებლობის ბევრი პროექტებია. აი ჩვენთან საქართველოს ცოტა ეს რთულდება ყოველთვის და ამიტომ მაინც საზოგადოებას მოუწევს ამ თემაზე მსჯელობა. პრინციპში რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, პირველი მსოფლიო პოლიტიკა თანდათან იცვლება. იცვლება დამოკიდებულება მონარქებისათვის. თუ გუში იყო ძალიან ისე მწვავე დამოკიდებულებები, დღეს ეს პოლიტიკა ფაქტობრივად აი გამოიწვია ალბათ ამერიკის შეერთებულ შტატებში გარკვეულ მატრებას. დღეს მონარქებს მეტი გარდამჭერი ყავს მსოფლიოში, მემარჯვენენ ძალები თანდათან ზვიერდებიან და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ისინი დაძლევენ ამ კრიზისებს. პრინციპში დღეს აი როგორი მძიმე სიტუაციაა, იგივე დიდ ბრიტანეთში, მაგრამ მონარქია ცდილობს შეინარჩუნოს დიდი ბრიტანეთის ერთიანობა, იგივე ხდება ესპანეთში და აქაც სამეფო ხელისუფლება ამას ახერხებს, იგივე ხდება პირდაპირ თქვათ ბელგიაში. ბელგია ფაქტიურად ორი სახელმწიფო მოგეცნათ, ვალონია და ფლანდრია, მაგრამ იმის გამო რომ იქ არსებობს სამეფო ხელისუფლება, ეს შეინარჩუნება ხდება. ამიტომ ესეც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ დღევანდელ პოლიტიკაში სამეფო ხელისუფლებები თუ როგორ ძლევენ ამ კრიზისებს და ამავე დროს უნდა ვეცოდეთ, რომ იგივე აი ეს პატარა ქვეყნები ხო უფრო ძლიერები არიან, სოციალურად უფრო წარმატებულები არიან ბევრად, ვიდრე ის უძლიერესი ქვეყანა, როგორც მაგალითად არის საფრანგეთი ან გერმანია. უფრო ძლიერია ჰოლანდია, წარმატებულია, რა თქმა უნდა მონაკოზე და ახლა ლუქსემბურგზე არ ელაპარაკი და შვედეთზე, მაგრამ უფრო ძლიერები არიან, წარმატებულები არიან, რამე თითეული მონარქი თავის ვალათვლის, რომ ემსახუროს თავის თითოეულ მოქალაქეს. აი ეს არის განსხვავება აი პოლიტიკანების მაინც სახელმწიფოსგან. მსოფლიო საზოგადოება დღეს უნდა თქვა, რომ აღარ აპირებს თავის მოწყობას სრულ ინფორმაციები, სრულ პროლიმ, ასეთ კორექტურობით. ამერიკის შეერთებული შტატები არ მოხდა როგორც ყოველთვის ლიდერი ამ საკითხით. ჩემთვის განსაკუთრებით ბევრი სტუმელი და მნიშვნელოვანია იყო ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტი. მაიკ პენსის ვიზიტის დროს მისი არაფორმალური, არაპოლიტიკური მისვლა სიონის ტაძარში. რამე თუ მსგავსი საქციელი ჩვენ საქართველოში არ ჩაუდენიათ, ის ჩვენ სიწმიდეებს მიეახლა და რაღაცა იქ ყოველთვის როცა ჩამოგვიდა პრეზიდენტები, მაღალჩინოსნები, აქ იყო რაღაც ძალიან ისეთი შეხვედრები, აქ შორის საპატრიარქოში, ეს იყო ძალიან არაფორმალური, ადამიანმა როგორც რიგითმა მორწმუნემ ისე მოინახულა სიონის
კაზარი, სიონი კაზარი, ჩვენთვის ჩვენთვისაც და ჩვენი მეგობრებს და ძალიან მნიშვნელოვანი პრო ეროვნული მოძრაობა მეორე საუკუნის ბოლოს ეროვნული მოძრაობა სწორედ სიონის ტაძრიდან დაიწყო და უამრავი ჩვენი მეგობარი ამ ტაძრის მრევლი იყო. ბევრი ელოდა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს კონსერვატიული მოძრაობა თანდათან ჩაქრებოდა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია უკანასკნელი გამოკითხვების შედეგი ვთქვათ, რომ პირიქით ეს იმატებს და თუკი ესე იგი არჩევნების მომენტში ის არ აჩარებდა 58%, ეს უკვე 50% გადააჭარბა და ის წარმატებული შედგა და შეგვიძლია შედგა არამარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ თავის ესე იგი პოლიტიკური სულისკვეთება მან გადმოცა აღმოსავლეთით, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ ევროპასა. ასე რომ ჩვენ სუნცირე არ აღმოჩნდებით განსხვავებულები იმ მსოფლიო ტრენდისაგან, რომელიც დღეს აისახა პოლიტიკაში. ამიტომ ბატონებო, მე ამ ასე ვთქვათ ჩემი გამოსვლის დასასრულში მინდა ვთქვა კიდევ ერთხელ გავიმეორო, საქართველო დიდარი ქვეყანაა და ჩვენ უნდა შევძლოთ მისი რესურსები სამართლიანად და სწორად სარგებლობა. უსურვო თითოეულ ქართველ მშვიდობას და წარმატებას კეთილ საქმეში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, გავიმარჯვებთ. ქრისტიანული სოლიდარობის სახელმწიფო ჩვენც ისევე ვჭირდება, როგორც ჩვენ მეგობრებს დასავლეთში. თუ დასავლეთი წაიქცა, ჩვენ ისტორია გვეუბნება, რომ ჩვენ წავიქცევით და ჩვენც ისევ სიმდენეში დავჭერთ. ადლობთ ყურადღებას. ბატონებო, ჩვენ ისევ